სამუშაოდ ღის დასასრულს რადიო იმედზე საღამოს არხი იწყება. საინტერესო ადამიანები, უწრფელი ისტორიები, თამამისაუბრები ცხოვრებაზე, წარსულზე, მომავალზე, ხელოვნებაზე, განათლებაზე, კულტურაზე, ტაბუდადებულ თემებზე და არამარტო. ლიტერატურული აუდიო პაემანი ხმოვან წიგნებთან და რა თქმა უნდა მრავალფეროვანი გემოვნებიანი მუსიკა. 19 საათიდან ღამის 12 საათამდე ადამიანები, ისტორია, მუსიკა, უკვე 17 წელია. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე. ნათია ჯავახიშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თბილისში 22 საათი 14 წუთი შესრულდა. თქვენ უსმენთ რადიო იმედს FM დიაპაზონის დალღაზე 105.9 მეგახლავართ პარასკევს საღამოს არხის წამყვანი ნათია ჯავახიშვილი და დღეს ჩვენ საუბრობთ იმ დღეზე, რომელიც გაერო 2012 წელს დაიწყო აღნიშნვა გოგონების საერთაშორისო დღე. საერთაშორისო დღე აღნიშნვის გადაწყვეტილება გაერომ ჯერ კიდევ 2011 წელს მიიღო. ამ დღის აღნიშნვის მიზანი გახლავთ სოციალურ პრობლემებზე უთანასწორობასა და ადრეულ ასაკში ქორწინება ასე ყურადღების გამახვილება, ასევე გენდერულ საკითხით გამოწვეული ამბები გოგოების საერთაშორისო დღის დაწესების შესახებ. ინიციატივა შეგახსენებთ კანადაში გაეროს გენერალურ ასამბლეაზე გაჟღერდა. აღნიშნულ საკითხზე კი კანადის მინისტრი ქალთა უფლებების საკითხებში რონა ემბროუზი მუშაობდა. ჩვენ საშუალება გვქონდა ამ დღესთან დაკავშირებით და საქართველოში გოგონებთან დაკავშირებით ერთგვარი მოსაზრება მოგვესმინა თამარ კიკნაძისგან. ეხლა კი მე მაქვს საშუალება ჩავთო ჩვენი პატარა მსმენელი, არც თუ ისე პატარა, არჩეულებრივი ანიტა მაღრაძე, რომელიც მოგვიყვება იმ სირთულეებზე და იმ ამბებზე, რაც გოგონების ცხოვრებაში ხდება. ანიტა, მოგესალმები საღამო მშვიდობის. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად, მადლობთ. თავად? მეც არ ამიშავს, ცოტა გაციებული ვარ, მაგრამ მოვერევით ამ გაციებას. ანიტა, შენ თუ იცოდი იმის შესახებ, რომ 11 ოქტომბერი არის გოგონების საერთაშორისო დღე? იახ, ვიცი, რომ გაეროს ინიციატივით აღნიშნება 2012 წლიდან. კი ბატონო. ამის შესახებ. ძალიან კარგია, რომ ამის შესახებ იცი. მე სმენელს მინდა ვუთხრა, რომ ანიტა, დღესდღეობით გახლავთ პირველი კურსის სტუდენტი. შემახსენე შენი უნივერსიტეტი და შენი ფაკულტეტი, ანიტა? თავისუფალი უნივერსიტეტი, მართვისა და საზოგადოებრივი მეცნიერებების სკოლის მოსწავლე ვარ. ძალიან კარგი, მე გილოცავ შენ ახალი ეტაპი დაიწყე წელს სექტემბრიდან. და მინდა კითხო ასეთი რამ. როგორ ფიქრობ? შენ უამრავი მეგობარი ყავს შენს გარშემო, გოგონებიც, ბიჭებიც, მაგრამ ამჯერად ვამახვილებ გოგონებზე ყურადღებას. როგორ ცხოვრობთ? რა გამოწვევების წინაშე დგახართ? რა სირთულებია თქვენს გარშემო? რა არის თქვენი დაინტერესების საგანი დღევანდელ ყოფაში, დღევანდელ საქართველოში? ან როგორ ერთობით? ან როგორ მოძრაობთ თუნდაც დილიდან საღამომდე? მომიყევი თუნდაც შენი ერთი დღე? დღეს დღეობით თამამად შემელია ვთქვა, რომ ეს გენდერული თანასწორობის საკითხი ყველად უფრო კარგად არის, თუნდაც ჩვენ ქვეყანაში და ავთრით ირანს და თეოკრატიულ ქვეყნებს. და რავი, აი უნივერსიტეტში საუბრობთ სხვადასხვა საკითხებზე, ვსწავლობთ და ასე შემდეგ. სხვა, რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესები სხვადასხვა არის. ხა ვერ იტყვი გოგოებს ეს და ეს ინტერესები აქვს, მაგალითად ზოგს ფიზიკა აინტერესებს, ზოგს ჰუმანიტარული მეცნიერებები, მაგალითად როგორც მე. და ეს ერთ კონკრეტული ის არ არსებობს, რომ გოგოს ეს ინტერესები აქვს. იგივე ამ ბიჭზეც ხო ვერ იტყვი, რომ ბიჭს ეს ინტერესები აქვს. ამიტომ სხვადასხვა რაღაცები გვაინტერესებს, მაგრამ თამამად შეიძლება ითქვას, რომ ჩემი აზრით ძალიან საინტერესო თაობა მოდის ამ განსხვავებული ინტერესების გამო. ანიტა, მე როგორც ვიცი, შენ ძალიან მეგობრობ წიგნებთან.
და სწორედ ამის ნათელი მაგალითია, მე არ შემიძლია რო არ აღვნიშნო აქვე პირდაპირ ეთერში, რომ ანიტა მონაწილეობა მიიღო წიგნის ფესტივალში, ხომ ანიტა? შეგიძლია თარიღიც გითხრა და მოგვიყვე ამ ამბის შესახებ, რაც მე მგონი ივნისში გაიმართა ეს წიგნის ფესტივალი, რა ფესტივალი იყო და კონკრეტულად შენ რა წვლილი მიგიწვის, ანუ რა როლი ითამაშე ამ წიგნის ფესტივალში? 3 ივნისს გაიმართა ეს წიგნის ფესტივალი, რომელიც ძალიან საინტერესო პროექტი იყო. ნინო კასრაძის ინიციატივით ახალგაზრდებით ჩავერთეთ ამ პროექტში, ეს კარგი გადაწყვეტილება იყო. თავისუფალი არჩევანი იყო წიგნის წარდგენაში და მე წარვადგინე აზანაფისის წიგნი ლოლიტას კითხვა თეირანში, რომელიც ჩემეთი ძალიან დაინტერესებთ ახალგაზრდებს და განსაკუთრებით გოგოებს, იმიტომ რომ ეს წიგნი მოგვითხრობს პოსტრეული მდგომარეობაზე ირანში და თეოკრატიულ მდგომარეობაზე და შესაბამისად ქალების უფლებებზე, მათ შეზღუდვებზე და ასე შემდეგ. ბიჭებისთვისაც საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ძალიან ინფორმატიული წიგნია და ბევრი სხვა წიგნის განხილვა, აი დეტალური, განსაკუთრებით ნაბოკოვის და ლოლიტასი. მაგრამ ჩემერეს გოგოებს უფრო დაინტერესებს და ხო, თავისუფლების მნიშვნელობას უფრო გაგვააზრებინებს. აი შენ რატომ აირჩიე მაინდამაინც ეს წიგნი? რატომ გადაწყვიტე, რომ ამ საკითხით დაინტერესებულიყავი? სწორედ იმიტომ, რომ ეს პრობლემა, თუნდაც ძალადობის პრობლემა საქართველოში საკმაოდ აქტუალურია, შეიძლება ჩემ ასაკში და ჩემ თაობაში, რომელიც უფრო განვითარებული და განათლებულიც არის, არა, მაგრამ აი ფილის რო გავწეთ, ხო, სხვადასხვა სოფელში და ანაქტუალური ეს ძალადო. რა თქმა უნდა, ირანს ვერ შევატარებ ამ ყველაფერს, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ჩვენ ნაკლებად გვაწუხებს ეს პრობლემები. რა მოგცა შენ საბოლოო ჯამში ამ ფესტივალმა? ამ ფესტივალმა გამაცნო ძალიან ბევრი წიგნი. მომცა დიდი გამოცდილება იმისა, თუ თქვათ, როგორ დაწერდეს ხალხის წინაშე. და ხო, განათლებულ საზოგადოებაში ჩემი როლიც დამანახა. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია, რომ შენ ხარ ასეთი მონდომებული, ასეთი წარმატებული გოგონა და კიდევ რამდენიმე კითხვა მინდა ანიტა დაგისვა. აი როგორ ცხოვრობენ დღევანდელი თაობის გოგო ბიჭები? მოდი ამჯერად მაინც ისევ გოგონებზე გავაკეთებ, გავამახვილებ ყურადღებას. აი მაგალითად დედების, მე შეხელა გოგო მყავს, იცი შენ ეს გოგო ძალიან კარგად და მაინტერესებს, როგორი დამოკიდებულება გაქვს დედების თაობასთან, ასე ვთქვათ, როგორ ურთიერთობთ, გაქვთ საერთო ინტერესები? დედების თაობას შეეხება, ჩვენ არ გვაქვს ესეთ დიდი დაშორება ერთმანეთს. განსხვავება ასაკობრივი ალბათ, ხო? ხო, ასაკობრივი განსხვავებაც და ინტერესების და ანუ თითქმის იდენტურია ჩვენი და თქვენი ინტერესები. კი, თითქმის თქო უნდა, მაგრამ ჩვენ ახალგაზრდების ინტერესები, რა თქმა უნდა, ყველა მიწის რო უფრო მეტად განათლებასაც გართობა და სხვანაირი გართობა უფრო მეტად, მაგრამ ანუ ჩვენ დედების თაობა შორის და ბავშვების თაობა შორის იმ ხელთაშუება არაერთად თავისთავად ძალიან კარგია. ანიტა, გართობა ახსენე, როგორ ერთობა დღეს შენი თაობა? მოდი ამაზეც გითხარი 2-3 სიტყვა, საინტერესოა. დღეს ისეთი ნაოქეროვანი გართობებით არ მოვისაგებთ, როგორც დედაჩემის თაობა, დედაჩემის ისტორიებს რო ვისმენ, უფრო მეტად ხიბლავს ვიდრე ჩემი დღევანდელი გართობა. იმიტომ რომ თქვენ ძირითადად ინტერნეტით ხართ, ხო, დაკავებული? ჩემი ახალი განათება სკეით პარკში სიარული და იქ კატაობა სკეითბორდზე მეგობრებთან ერთად, ფოტოგრაფია და ასე შემდეგ, გაფელებზე სიარულის გართობა განათლებასთან ერთად. აი გუნდა მეთქვა ზუსტად, ანუ ასწრებ ყველაფერს, ანუ არ იკლებ არც გართობას და მეცადინეობასაც არ აკლებ. მე როგორც ვიცი, ძალიან ყოჩაღი გოგო ხარ. როგორ ფიქრობ დღევანდელი თაობის ბავშვებს, თუ გააჩნიათ რაიმე სირთულეები და ყავს ისეთი მეგობარი, რომელსაც რაღაც განსაკუთრებული სირთულე აქვს და რა სირთულია ეს? თუ არის ასეთ შენს გარშემო, თუ არა და დაუშვათ ცოტა ისე გლობალურად რო შევხედოთ ამ საკითხს, როგორ ფიქრობ რა სირთულეებს აწყდებიან დღევანდელი ბავშვები? ეს სირთულეს არ ამგონია რომ დიდად სირთულე დაგვქონა, მაგრამ გამყავს რამდენი მეგობარი, რომელიც თქვა თავის თავში უფრო მეტად ჩაკეტილია და ცოტა უჭირს თქვა გამფომალე. ეს უფრო ინდივიდუალურია, ვიდრე ეს გლობალური პრობლემა. გლობალური პრობლემა არ ამგონია ხა ეს ან გოგოებში ნაკლებად თქვათ, ან თქვა ნარკოტიკების მხრივაც ცოტა სექსიზმი გამომივიდა, მაგრამ მე მგონი სტატისტიკურადაც ესე მიკითხება, რომ ბიჭებში უფრო დგას ეს პრობლემა.
ხო რა ვიცი, სად ჩვენ ძირითადად განაცება ალბათ უმრავლესობის ბიჭებია და მათ მივტირით. Анита, а сейчас школа დაამთავრე სულ ცოტა ხნის წინ, ანუ ზაფხულში, მაისში, ივნისში გამოდის. აი ბულინგის თან დაკავშირებით შეგიძლია მითხრა ერთი ორი სიტყვა. როგორ ფიქრობ? შენ ძალიან ჭკვიანი გოგო ხარ. როგორ ფიქრობ? ბულინგის მიზეზი სკოლებში რა არის? ყველა სკოლაში არის ეს პრობლემა, თქო. ძალიან სერიოზული. ალბათ მაინც უმთავრესი რო ყველას უნდა იყოს დომინანტი და რაღაცნაირად დაჩაგროს სხვა სამწუხარო და მე მგონი განათლების ან არასაკმარისად ინფორმირებულები არიან ბავშვები თუ რას უშვებათი გამცირება შედეგამდე შეიძლება მიყვანოს. მე მგონი ძირითადი პრობლემა ეს არის, მაგრამ მაინც მე მგონი რომ კომპლექსების დაძლევასაც უკავშირდება და ხო არის რა ეს პრობლემაც უნდა მოგვარდეს აუცილებლად შეძლების დაგვარად მაინც. მე იმედ ვიტოვებ, რომ ეს პრობლემა საბოლოოდ ერთხელ და სამუდამოდ გადაიჭრება და ძალიან კარგია, რომ შენაერი გოგო ბიჭები იზრდებიან და ჩვენ მომავალ თაობას ქმნიან. მე ძალიან მიხარია, რომ შენ მოახერხე დღეს ჩემთან ეთერში მონაწილეობა, ასე ვთქვათ, და მინდა ძალიან ბევრი დიდი წარმატება გისურვო შენს ამ ეტაპზეც და სხვა მომდევნო ეტაპებზე, რომლებიც ერთმანეთზე უკეთესი იქნება. მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში. დიდი მადლობა. უღრმეს მადლობა ანიტა ჩართვისთვის. მე მსმენელს მინდა ნახვამდის, მე მსმენელს მინდა შევახსენო, რომ პირდაპირ ეთერში გვერდებოდა ანიტა მაღრაძე. ძალიან მინდა, რომ დღევანდელ საქართველოში ბავშვებს ნაკლები პრობლემები ქონდეთ. იყვნენ მონდომებულები, იყვნენ გაწაფულები, ასე ვთქვათ, სწავლაში, ისე ეს რა სიტყვა გამახსენდა, გაწაფულები, მაგრამ ძალიან კარგი სიტყვა. და მინდა, რომ ყველა ბავშვს, რომლებიც ჩვენს მომავალს წარმოადგენენ, ვუსურვო თავიანთ გზაზე ძალიან დიდი და ბევრი წარმატება. სამუშაო დღის დასასრულს რადიო იმედზე საღამოს არხი იწყება. საინტერესო ადამიანები, უწრფელი ისტორიები, თამამისაუბრები ცხოვრებაზე, წარსულზე, მომავალზე, ხელოვნებაზე, განათლებაზე, კულტურაზე, ტაბუდადებულ თემებზე და არამარტო. ლიტერატურული აუდიო პაემანი ხმოვან წიგნებთან და რა თქმა უნდა მრავალფეროვანი გემოვნებიანი მუსიკა. 19 საათიდან ღამის 12 საათამდე ადამიანები, ისტორია, მუსიკა, უკვე 17 წელია. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე, ნათია ჯავახიშვილთან ერთად.